სამიუნის მოსულმა ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ ბორჯომის სოფლები დვირი, საკირე, ტაძრისი და დგვარი დააზარალა. ადიდებულმა მდინარემ ახალგაზრდა მამაკაცის სიცოცხლე იმსხვერპლა. 25 წლის მურმან ლომსაძე მდინარეში დაიხრჩო. უხი ნალექის გამო მდინარე საკირულომ კალაპოტი შეიცვალა, რის შედეგადაც წყალმა დვირი, საკირე, ტაძრისი, დგვარის დამაკავშირებელ გზას ძირი გამოაცალა. დაიტბორა სახლები, განადგურებულია ნათესები, წყალმა წაიღო საქონელი და შინაური ფრინველი. სტიქიის შედეგად სოფელ დვირში მცხოვრების 300 ოჯახი უწყლოდაა დარჩენილი. რა მოხდა გუში? სადღაც ხუთის ნახევარი იქნებოდა და მაგარი სიტყვა იყო მთაშიცკენა და წამბოდა ნიაღვარი. აგერა ფაგდიარი რა მოხდა სოფელში? სუდაანგრია ქავრობა წაიღო, საქონელი წაიღო, კათმები წამართვა, ბატები წამართვა, სახშემამივიდა კიდე წყალი ქვემოთა. უათასე გაჭირებაში დღეს აიყო ნამოსულები, რა სიზავენ არ ვიცი, დეგეხმარებითო და ვნახოთ დემეხმარებიან თუ არა, რა ზიარო. სტიქიის ზონაში გუშინ საღამოსვე ჩავიდნენ ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლები. ამ დროისთვის მობილიზებულია მძიმე ტექნიკა, მიმდინარეობს გაწმენდითის სამუშაოები. უკვე შექმნილია ზარალის დამთვლელი კომისიაც. საკირეში არის რამოდენიმე ადგილზე ტაძრში დაზიანებული ნათესები, დადგინდება ზარალი და სავარაუდოდ არჩევნების მერე მოხდება ამ ოჯახების ანაზღაურება. ჯერჯერობით აქცენტი იყო გადატანილი ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარებაზე. დგვარი, იცი თქვენ რომ არის სერიოზული მეწყერსაშიში ზონა, მოხდა სახლებში წყლების შევარდნა, გუშინ მაქსიმალურად სამაშველო რაზმა და სახანძრო მიმუშავეს და ამოტუმბეს იქიდან წყლები, ძირითადი გზა არის დაზიანებული იქ და მაქსიმალურად ვცდილობთ და ვფიქრობთ იმ შემთხვევაში თუ სტიქია გამეორდა, რაზომები მივიღოთ იმისათვის რომ დაუშვათ გამოასახლოთ მოსახლეობა, მაგრამ ამ მომენტისთვის ეს საშიშროება არ არსებობს. ბორჯომის მუნიციპალიტეტში იმყოფებიან რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები და მხარის რწმუნებული აკაკი მაჭუტაძე. სამუშაო ჯგუფი შექმნილი არის ბორჯომის მუნიციპალიტეტში და უახლოეს მომავალში დაიდება ის ხარშთაღრიცხვები ინფრასტრუქტურული პროექტებთან დაკავშირებით, რაც უნდა განხორციელდეს სამომავლოდ. თითოეულ ოჯახში მივა შექმნილი კომისიის წევრები დაითვლიან მოსახლეობის ინფრასტრუქტურულ ზარალს, სახრამსათასო სავარგულების ზარალს და შესაბამისი დოკუმენტაციის შედგენის მერე განაზღაურება წარედგინება ინფრასტრუქტურული სამინისტროს. სამომავლოდ ყველა პრობლემის აღმოფხვრას, რომელიც დღეის მდგომარეობით იქნა დაზარალებული, ამაზე ცოტა შესწავლა საჭიროებს, იმიტომ რომ უკეთესი საპროექტო ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები იქნება მისაღები, ვიდრე ერთჯერადად. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს გვექნება მუშა შეხვედრა, სადაც განვიხილავთ ყველაფერს დეტალებში და დავგეგმავთ იმ სამომავლო ღონისძიებებს, რაშიც საჭიროება იქნება დასახმარებელი. ბორჯომის ამ სოფლებში მცხოვრები მოსახლეობა დახმარებას ხელისუფლების განითხოვს. ვინდა რა ფორმით დაეხმარება დაზარალებულებს, მას შემდეგ გაირკვევა, რაც სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს შეისწავლიან.